მე ახლა მალაიზიის ერთ-ერთ კუნძულზე ვიმყოფები. ეს არის პალაო ბესარი, ადგილი, რომელსაც ვერც ერთ ატლასზე ვერ იპოვეთ. ეს არის ადგილი, რომელიც საკუთარი ნებით ჯერ არავის დაულაშქრავს. მაგრამ აქ რამდენიმე წუთში 17 ქართველი პირველად დადგავს ფეხს. 17 ამბიციური ქართველი, რომლებიდანაც მხოლოდ ერთი დაბრუნდება სამშობლოში უკანასკნელ გმირად. დანარჩენები მთელ თავის ამბიციებს აქ, პალაო ბესარზე დატოვებენ. შიმშილი, წერები, შხამიანი ქვეწარმავლები, ტროპიკული შტორმები 17 ქართველს 1000-ობით კილომეტრს იქით დატოვებულ სახლებს სიმწრით მოანატრებს. ყოველი აკატარებული დღე მათ სიცოცხლის ბოლომდე ემახსოვრებათ. თუკი სადმე დედამიწაზე არსებობს 64 და ჯოჯოხეთი, მათ შორის ზღვარი აქ, პალაო ბესარზე გადის. ვინ იქნება ის ერთი რჩეული, რომელიც გახდება უკანასკნელი გმირი? ვის ვერ დაამარცხებს პალაო ბესარის ველური ბუნება ფიზიკურად და ვის ვერ დააკნინებს სულიერად ადამიანური კონფლიქტები. პალაო ბესარი 17 ქართველს ელოდება. მათ არ იციან აქ რა ხდება. მათ ჯერ არ იციან რა ელით აქ. Expedition Robinson! Hey! Unbelievable! Flowers and water! კეთილი იყო თქვენი ჩამობრძანება მალაიზიაში. 40 დღის განმავლობაში თქვენ ამ უკაცრიელ კუნძულზე მოგიწევთ ცხოვრება, მაგრამ იმისთვის, რომ ყველამ დაიმსახუროთ აქ ცხოვრების უფლება, თქვენ რამდენიმე წუთში პირველი გამოცდის ჩაბარება მოგიწევთ. ჩაიცვით ესენი. სამაშველო ჟილეტები. უკაცრიელ კუნძულამდე რამდენიმე ათეული მეტრი გაშორებთ. აიღეთ თქვენი ნივთები, ვისაც რა გაქვთ წამოღებული. თქვენ სურვით მიხვალთ კუნძულამდე და დადგებით იქ დადებულ კუნძებზე. მაგრამ თქვენ ხართ 17. ნაპირზე სულ 16 კუნძია, რაც უკვე იმას ნიშნავს, რომ ერთი თქვენგანი ზედმეტია. ზედმეტია იქნება ის, ვინც ბოლოა ნაპირზე და ვისაც სხვები კუნძებზე ზემოდან დადგმას დაასწრებენ. წარმატებები!
მაშინ. Молодец! გილოცავთ 16 მონაწილემ მოიპოვეთ ამ კუნძულზე ცხოვრების უფლება. თამაში. შენ სამწუხაროდ ვერაფრით განუგეშებ, შენ ტოვებ კუნძულს. ეს არის ორი დროშა. ჩრდილოეთის და სამხრეთის. შესაბამისად, თქვენ ორ დაპირისპირებულ ტომად გაიყოფით. ჩრდილოეთის და სამხრეთის. გიორგი. ჩრდილოეთის დროშა. დაბრუნდი შენ. დათო. სამხრეთის დროშა. თქვენ შეგიძლიათ მოიხსნათ ჩანთები და გაიხადოთ ჯილეტები. ზვიადი, სამხრეთი. ჩანთაში კლია ბიჭი. იმ ხალხს მოხდი ვისთანაც ერთად მინდოდა. ეს ყველაზე მთავარი იყო ჩვენ. ეს ყველაფერი დანარჩა. ეკა. ჩრდილოეთ. მარიამ, სამხრეთი. შალვა, სამხრეთი. ძალიან კარგი ადამიანები არიან, ყველას მეგონება მთელი ცხოვრება ვიცნობ, აი მართლა ძალიან კარგები არიან. გუშინ არც ერთი ადამიანი არ არის ისეთი, რომ ან მასთან საუბარი, ან ურთიერთობა რაიმე დისკომფორტს მიქმნიდეს. ერეკლე, ჩრდილოეთი. მამუკა, ჩრდილოეთი. ირაკლი, სამხრეთი. განაწილებისას მოხდი ყველა ისეთ ადამიანთან, ვისთანაც ჰქონდა ყველაზე აი უარყოფითი ურთიერთობა. ბიჭებს გულისხმობ. ანუ როცა მოხდი სამხრეთში,
მეწყინა არ მინდოდა. რაგიჟი მიქრომ ხავს რა кайო. ოჩა. ოდია. ვახო, ჩრდილოეთი. მარია, ჩრდილოეთი. და ჩეთამოვიდა. შორენა, სამხრეთი. თამარ, ჩრდილოეთი. თქვენ ხართ ორი დაპირისპირებული გუნდი, ჩრდილოეთი და სამხრეთი. იმისთვის რომ კუნძულზე გაძლოთ, საჭიროა გუნდურად ბრძოლა. აქ ჯაჭვებია. ბორკილებით. ორივე ტომი. სამხრეთის და ჩრდილოეთიც გადაებმევით შეიბორგებით. ჩრდილოეთის გუნდი. ეს თქვენი ბორკილებია, სამხრეთის გუნდი, თქვენგანაც ერთი ადამიანი. წაიღეთ და ფეხებზე დაიმკვიდრეთ. ორივე გუნდი ხართ გადაჯაჭულები. ცეცხლი, თქვენ მოგიწევთ ამ ცეცხლისთვის ბრძოლა. წვიმა იწყება, ამიდი ფუჭდება და თქვენ უნდა მოიპოვოთ ცეცხლი, რომელიც საჭიროა უკაცრიელ კონსოლზე. ის გუნდი, რომელიც პირველი მოიპოვებს ცეცხლს, შეინარჩუნებს ამ ცეცხლს, რომელიც აუცილებელია კონსოლზე. მას ექნება ასევე აუცილებელი საკვები. და რას თავარია? გამარჯვებულ გუნდს ექნება თავისუფლება. მას მოეხსნება ბორკილები. დამარცხებული გუნდი დარჩება ცეცხლის გარეშე, დარჩება საკვების გარეშე და დარჩება ბორკილებში. სამი, ორი, ერთი, წავიდა! მოგცავთ, თქვენ გაქვთ ცეცხლი, რომელიც ძალიან დაგჭირდებათ, მით უმეტეს ეს თამაში. თქვენ გექნებათ საკვები და რას თავარია. თქვენ გაქვთ თავისუფლება. ჩრდილოეთელებო, თქვენ დაკარგეთ ცეცხლი. თქვენ არ გექნებათ საკვები. მაგრამ თქვენ დაკარგეთ ყველაზე მთავარი. თქვენ დაკარგეთ თავისუფლება. ახლა კი ყველა
იპოვეთ თქვენი ახალი ადგილი კუნძულზე. სამხრეთელებო, ცეცხლს გაუფრთხილდით. დავიტოვოთ, ცეცხლი გვექნება, მაგრამ ვიღაცა უნდა გავაგდოთ. აი შეხედია. ერთი წუთით აი მოდი. კეთი ქოში. აი survival-ზე არ მოდიან რა. მე მოხდი აქ, აი პირველი ჩემი გამოცდილება რა 15 წლის განმავლობაში. თქვენ ჩქარამერი ხართ, ესენი დელამიდე და შუაში ვშები მე. გამარჯვებისკენ. ვარ გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილის თანაშემწე. აგრეთვე ვარ სამოდელო სააგენტო ფავორიტში. სადაც ჩვენ მივდივართ იმ კუნძულზე, არანაირი ცივილიზაცია არ გვექნება. იქნება, უბრალოდ კუნძული, რომელმაც ღმერთმა შეგვიქმნა, ჩვენ თვითონ დაშევხნოთ დანარჩენი ყველაფერი. მეშინია იმისი, რომ მექნება უშუალო კონტაქტი ამ ბუნებას, რომ იქნება მწერები, რომ იქნება იქ გველებიც იქნება და აი ამ ხელა ტარაკნები. სხვა კონკურსანტებს მე ვფიქრობ ვაჯობებ იმით, რომ მიჩვეული ვარ სტრესულ პირობებში ცხოვრებას. ხანდახან ვიღებ ხოლმე მონაწილეობას სერიალში. ჩემ ტიპაში ეს უფრო ჯდება, იმიტომ რომ თან ვთამაშობ, თან ვერთობი, თან მუშაობ და იმდენად არ ვარ შეგვიჭილი, როგორც ოფისის პირობებში. ზუსტად ვამთავრებ განცხადების წერას იმის თაობაზე, რომ გამიშვან სამსახურიდან პროექტზე უკანასკნელი გმირი. არ უნდა მოკინა. არა, ძალიან მაგარია. ანუ აი 64-ს მაგონებ ზუსტად რა ეს სიტუაცია და აი ძალიან აი რა ვიცი რა მართლა ბედნიერი ვარ რომ აქ მოვხდა. რაღაცა ღია ფერები, ამდენი პალმები, სიმწვანე, სილამაზე და რაც თავარია, კარგი განწყობა გაქვს, აი ამ ყველაფერს ერთად ვხდება. Pilates. პიტონი რომ დავილახოთ. მე დამპალი. ბანანის ხე არის ზემოთ, აი ხედეთ ეს. არა, პირიქით, არის ცოტამდე ან აქ ცოტა ჩქარა. ამ მე გეტყვი რა სხვა. დავაი. ეს გამოკები ყველა უნდა გამოვიტანოთ გარე. კიდე არ არის. გორგა არა. კი გავაკეთოთ იატაკი თუ ლოგინგი რა. ეს აუ დავიწყე. ჭირდება ცოტა მაღალი რაღაცა რო არ შაზე დაიწყო. ანუ აი ეს რა.
შევქმენი თავიდან ძალიან ბევრი ვიფიქრეთ როგორი აგვეშენებინა ეს სახლი და მერე გადავწყვეტეთ რომ უნდა გამოსულიყო სამკუთხედი, იმიტომ რომ მასალა არ ყოფილდა რაც მოვიპოვეთ, რომ რაღაც სხვანაირი ინტერპრეტაცია შეგვექმნა სახლის. ეს მთელი ჩანაფიქრი მოიფიქრა ფინკმა. გვაქვს სამკუთხედი. Молодец! Браво! ერთი სამკუთხედი გვაქვს. სამკუთხედები შევაერთეთ ქვიშაზე ვიჯექით, გეგმა დავხაზეთ თავიდან, ძალიან საინტერესოდ მოფიქრებული და მერე ეს დახაზული ფინკის დახაზული გეგმა განვახორციელეთ. არ გავხდით დავით სტრაიძელი და ჩვენ მე მგონი უფრო ყველაზე კარგ პირობებში ვართ. იქიდან გამომდინარე რომ საჭმელიც მოვიპოვეთ, სასმელიც გვაქვს და რაც მთავარია, კარგი პირობები გვაქვს. ამ შემთხვევაში, ნუ ავაშენეთ რაღაცა პატარა ბუნგალოსავით, მინდა რომ გავაკეთოთ საწყობი ჯეჯირებით რაღაცა იმასაკავს, რა ქვია, გასაშრობ ადგილს, მაგრამ იქნება ყველაფერი ძალიან მაგარი. მოლოდინო მართლა გაამართლა რა. რომ მოდიოდი მინდოდა კონტროლზე ცხოვრება 60-ისებრო ბუნებაში და ეს აურა სპორტული საინტერესო და ყველაფერი ეგ არის და ყოფილი ვარ, ბედნიერი ვარ, ვისვენებ მაგრამ და მაგარია რა. რა ჩვენი დროშა უნდა იყოს იმაზე მაღლა და ვაფშე ყველა უნდა ხედავდეს რომ ჩვენთან მოვიდა უბანში რა. რაც გეუბნებით, ეს იყოს დროებითი თავშესაფარი დღეის. ეს დღეისთვის გვინდა რა. პროსტო რა ესე რა, უყურე, შედებული იქნება და ზემოდან იდება. გასკებე. შენ რა არის, ეხლა ჩვენ ტრამვა მივიღოთ რამე. შეიძლება შემდეგ შეჯიბრებაში მე ეს ხელი შეგვიშალოს. ეხლა რომ ენერგია ძალიან დავხარჯო, შეგვიშლის შემდგომ შეჯიბრებაში. თან საჭმელიც არა. რა მოგვიტანე? დასალოდები. რა მოგვიტანე რის საფასურა? ბორკი ლასხმულ. რომ იცოდეთ ცეცხლის გარეშე დარჩენილებს რა რიგ მტანჯველი ღამე მოგელით. ვატყობ სასჯელი უაღრესად მკაცრი გარგუნეთ და ნუგეშისთვის სიტყვებს ძალა დაუკარგიათ. გსურთ ჩირაღდანი და მასთან ერთად მე ჩირაღდნე. ეს ჩემწია ბაზარი. ერთი თქვენგანი სამუდამოდ მოისაკლისეთ და მის სანაცვლოდ მე ეხლა ჩვენ ხო ვარ რამდენი? მე ჩირაღდნეს მიიცით ბინა რას ნიშნავს? 9 ხო ვარ და ერთი უნდა წავიდეთ. ან თამუშა ან სხვა. თამუშას უდავიტოთ. ცეცხლი გვექნება, მაგრამ ვიღაცა უნდა გავაგდოთ. ამის სანაცვლოდ? თუ არავის გაგნება არ გვინდა, მაშინ თამუშა წავა თავისი ცეცხლი. თავის ცეცხლით უარი უნდა. აკ ეხლა მე ეგეთი იდეა მაქვს. თამაშობს და მიეცეს შანსი. ერთი ადამიანს ხა ავირჩევთ და ლოგიკური საღი აზროვნებით გავუშვებ დასასრულებლად. იმიტომ რომ ეს ახლა დასასრულება არ არის. თამუშა ძალიან გამიხარდება, რა თქმა უნდა, ეხლა იჭვერავის არიფარება მაგაში, რომ ჩვენთან ისეთ უნდა იყოს, მაგრამ რაღაცა რადგან აქე უკვე გუნდი ვართ ხო არჩეული. რაღაცა მე თამუშად ჩათვლის, რომ მე მგონი
იმ სამართლიანობის ხუთიც ვარ. ანუ იცი რა გამოდის? ტამუშა თამაში და წასული იყო ცეცხლში ცვლი. შენ ახლა ტამუშას დაბრუნების გამო არ აკეთებ. შენ ცვლი ცეცხლში ვიღაც ადამიანს რა, იმ რომელიც მანამდე ამ ბორკილებით 1-5 საათია, ხო და ამ თამაშით ვიძახი, რომ 1-5 საათის განმავლობაში ჩემას ვიძახი. დავდივართ ყველა ერთად შეგვიჭირს ავტომატურად თუ რაღაცა. მე ერთი რამე მაინტერესებს, ეხლა ყველამ თქვათ ჩვენი აზრი, მაგრამ აი შენ რო ესეთ რამეს ამბობ, შენ რო გითხრა რომ წადიო და ცეცხლი თამუშზე დარჩება ცეცხლი. მე დავამთავრე როგორ არგუმენტირებულად და სამართლიანად გავაიაცოთ ის ვინ ადამიანია. არა, მე რატო ვიძახი, უყურე ეს უკვე არგუმენტია. მე ვარ ბალასტი, მე წავალ. უკვე არგუმენტიც უსამართლოა. ეგ როგორ გინდა? აბა როგორ გინდა? მე ვარ ერთ-ერთი ადამიანი ამ გუნდში, რომელიც სხვანაირად აზროვნებს. და მე ვიცი ის რაც ჭირდება ამ გუნდს. უბრალოდ აქ მოხდა ისეთი რაღაცა, რომ აქ ჩემს გუნდში არის, ცოტა ძროსლი როგორც იტყვიან ჟარგონზე, ტიპი, რომელიც უფრო უჯერებენ ეს პატარა ბავშვები, რომლებიც არიან აგრეთვე ჩემს ჯგუფში. მე ხა ერთს ვერ იმაშები, რომ გადმოვიყვანო და დავაჯერო, ესე კი არ უნდა მოიქცეთ. კი დავენწურაზე უნდა წახვიდე და არა საჭირო ეგრე იმეცადინოთ ინგლისურ ენაში. მაგრად გჭირდება ცეცხლი, მაგრამ შეგვიძლია რომ გავათხოვოთ ერთმანეთი ჩემი აზრით ცეცხლის უმისოდაც. ამაზე არ უნდა მიეცეს შანსი. არა, უნდა მიეცეს, ამას მიეცა შანსი ახლა. ჩვენი პასუხი უნდა თვალდილით. ხა დილემის წინაშე გავარ დავრჩები თუ არა კონტროლზე და არც ჩემი გადასაწყვეტი არ არის, მაგრამ ალბათ გუნდი რასაც გადაწყვეტს სამართლიანი იქნება და სხვა გზა არ იქნება ფიზიკურად. ეს ცეცხლი არაფერს არ გუშვება, იმიტომ რომ იქ მასალა უკვე მოპოვებულია და ერთი ხლაშ და ცეცხლი არის. ერთადერთი ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ ვიღაცას ვაგდებთ და თამუშას უშვებთ ჩვენ. ახლა გაცვლა ხო რაღაცა მართლა ძალიან სულია. ეს გოგო წავიდა უკვე. ეხლა ჩვენ შეგვებული არ იყო დატოვა თამაში. იქნება რაღაცა მართლა სერიოზული და მისაღები მიზეზი იმისთვის, რომ ვიღაცაზე ვთქვათ, რომ აი ეს გაუშვათ. უმრავლესობა ეგრე გინდათ, ეგრე ქება. მე ფიქრობდი რომ გამიშვა მარია. იმიტომ რომ ძალიან სუსტია და უხეშად რო ვთქვათ, არ არის რა ამ შოუსთვის ეგ ადამიანი რა. სლუჩაინად მოხვედრილია. ამუსაც შეიძლება არ არის ჩემპიონთა რაღაც ლიგის ფინალისტი, მაგრამ შანსი უნდა მიგვეცა მაინც და პორავნუ იყვნენ და რატომ why not? იმ გუნდში ფაქტია რომ არავინ არ წაიქცა. და აქ ყველა უბორკილოდ ზიან ახლა ტიპები და ჩვენთან ერთი ვიღაც წაიქცა და მთელი გუნდი წაიყოლა თან. ეხლა კი გასაგებია ძალიან არასასიამოვნოა, ეგრეა და რა ვქნა. გუნდი, ფეხბურთელები ხარეს, ერთმანეთს წაგებს ბურთს და მთელი გუნდი აგებს. ის რო წაგებსება, აიყვანე და ის ვიღაც არ იქცეოდა ხალხო. არ არის ეგ შენ სამართლიანად არ იძახი და მე შენ აგიხსნი, რატო არ იძახი სამართლიანად? აი შეხედი ამას. ერთი წუთით მომისმინე. ეგეთი ქოშით, აი სურვაივალზე არ მოდიან რა. აუ ერთი წუთით მომისმინე, ამას არ აქვს. მე დავამთავრე საუბარი. всё, დავამთავრე. არ მილაპარაკები მე. არ გინდა, იმიტომ რომ მე რომ მაგ ჟელეზნი არგუმენტებს ვიზარდა. შენ რაღაც აუ იცით მე შენ ჟელეზნი არგუმენტს რა. დავამთავრე საუბარი. თუ დაამთავრე საუბარი, აი ზუსტად ეს არის რა, ზურგს რომ აქცევ და არ მელაპარაკები. გეტყობა როგორი გუნდურიც ხარ. ვითომ ეს თიმ სპირიტული რაღაც დაიჭირეს, რომ არ გვინდა ეს ცეცხლანი გოგო, ჩვენისაც ყავს სხვა გოგო, ვიქნებით სიბნელეში. ბატონო მეთქი, აი ვიყოთ მეთქი და ხო და კაი ერთი გუნდი თუ არ ვიყავით, ხო? ეხა ერთი გუნდი. რომლის გუნდის წევრის არ არის. წევრს არ დაუშავებ. და არის მარია ჩვენი გუნდის წევრი. მარია, ფეხი აწი ეხა, ნუ დამაჯექი ამ იმიან ფეხზე რა. მაგრამ იქმინა, ო. ვინ? ჟაკმა მიკმინა. აი ხა ეს ბორკილები მოგვახსნევინ რა და არც ჭამა მინდა ხვალაც არ შევჭამ. ხო, და ნუ ვერ გავანძრევ რა მაგათაც ისაც ვერ გადაჭხაპული. რა ხდება ახლა ფილოსოფოსთა ბანაკში ეს რა ინტერესია. ის რა გიჟი კამანდა შეიკრიბა ის. ბიჭო, მართლა ის საწყლები ასაკეთებენ თო ფეხები ბიჭო, არა მაგრამ იგი თუ კიდე დაფნილები არიან. აუ, პროსტა მართლა ტეხავთ ეხლა ის. ვიზიარებ მათ მწუხარებას და ძალიან გამიჭირდებოდა თან ის ფეხზე რომ არა, პროსტა შენი თავი უნდა წარმოვიდგინე ხა იმათ. ხო და წარმოვიდგინე და გული მისყდება რომ ახსენდება, თო ცოდოები არიან.
მაგარი მანგო. მოდი ახლა გავწვინე მე. ვის აქვს? მე დავწერე ახლა ლექსი რაღაც საკაი. ცხოვრება არის მშვენიერი, მინდა რომ ვიყო ბედნიერი. ვარ. Bésame mucho. არა, ბიჭოთან მაგარია, დაყოლია. აშკარად აი აქ. აი რა. ვიწყო 4 დე რამე და ფილათ უნდა მივიდე რა. კაჩი. ეგ არის შენ ზოგადად. ვა, პირველი სკვერპლი. Ega. ირაკი შრომაგის მაგარი და გაიქცა მე ცისთანა ხوارში და ხوارი იქნება მაგარი აუ გემი პირველი ხორცი. პირველი დაბიჭებული ხორცი მაგარი. პირველი ხორცი. პირველი ვეთქის რა ეგრევე რა. ეს მაგჭინა გააკეთე. აი ეს აი მაგარი გემოქეს. დაიძინა რაიმე მაყარიჩი არ გააღვიძო მათ გეხოთ რას ჭყიპინებს ხოლმე ერეკლე ფეხი კაცია კივა რაცისიამ კივა რა უნდა და ამბავშაკ რომ მოდიოდა ოთაი არავინ რა თვითონ რა აქედან პირდაპირ და გაფრინდეს მის იმაზე რა ქვია რას ლაპარაკობ მის ტურის ღამე გვეძინა ძალიან ცუდად რო გვეძინა ცოტა ხან წვიმა წამოვიდა ხან რა იყო ხან ქციოდა მართლა ტანსაცმელი ცველი იყო და მართლა ცუდად გვეძინა და ერთ მომენტში გავიღვიძე როცა ჩემზე იყო ლაპარაკი და ლაპარაკი იყო ისეთი რომ რისთვის მოდისო ეს ბავშვი აი რატო არისო ეს აქ აი წავიდეს სილამაზ კონკურსებზე ხო მიდისო და აი დაახლოებით ესეთი ლაპარაკი იყო რა აშკარად რომ აი მე ვარ აქ ძალიან სუსტი ეს ჩემი პირობები არანაირად არ არის მარია ნუ კი ვიხარ რა აუ მარია ყველას ესე გაგიშდეთ რა და ცოტა მოვიტყვინო შეიძლება რკინა მერჭობა და მოთმინებითა შენი საჭმელი უნდა ნახოთ ეხლა რამე რა უცნობ რა. აუ აი ეს დამი. ნუ კი ვიხარ ეგრევე რა რაღაცა წყნარად ცოტა. ყველას ყველა. არში თქვენჩი ქარამირები ხართ ესენი ნელა მიდენ და შუაში ვშები მე. გაიტარაკუმე რესპუბლიკა რანდა? მადლობა ზოდო არა მე. ყველა ეგრევე ვარ რა. აიყვანე რა შუა იმაში გაგაგაბოწოკიანი და მაგას ვები ამას ახლა ძალიან აქვს შემოჭერილი. აი ეგრევე მე რო გამთავისოთ მე წავ. მარია შეგილია სიარული? არა, ცოტა რო გახ. პირო თქვენ მირბიხართ ესენია ერთ ადგილასგან და მე შუაში უნდა გამიჭრიტო. არ მივდივართ რო წყნა ნელა ვივლით და შეგილია. თუ მაგას ამბობ ნელა ვივლით ნელა ვივლით. მე მოხდი აქ აი პირველი ჩემი გამოცდილება რა ბოლო 15 წლის განმავლობაში. იმიტომ მე დავდიოდი ესეთი პოდიუმზე და გადაღებაზე თუ დამიძახებენ პლაჟზე ისიც აი 1-0 შემთხვევით ზედმეტად არ დაგატყოს და რაღაცა აი მართლა ისეთ პირობებში. მარია ნუ გესინი ეს მარია მაშინ არ არიზებენ არა მაშინ არ უნდა წამოსულიყო. კრაბი იყო კრაბი.
აი. უგეშინი არ გიყავ. გამოგდა. ჯოხი გვინდა რა, რო ჩამოვართ. აი აქ მე რო გადავლახე უკვე და გრძნობ რომ კიდე მეტის გადალახვა შეიძლება მართლა დრო მჭირდება პირველივე დღე ნაღდათ არ ხდება ამდენი რაღაცის გადალახვა რა მოხდა ჭია დაინახა და ჭიის შეეშინდა ჭიისა შეეშინდა არა უშეს მარი ეხლა აღარ არის ჭია წავედი ავედით ანუალი თორე და მოგინდება. თქვენქონდათ პირველი ღამე უკაცრიელ კუნძულზე. პირველი ბორკილებით დამძიმებული ღამე. თქვენ არ ქონდათ ცეცხლი, არ ქონდათ საკვები. სამაგიეროდ თქვენ ქონდათ არჩევანის საშუალება. მე მაინტერესებს რა გადაწყვეტა ტომმა, აირჩევს ცეცხლს. და ტომის ერთ-ერთ წევრს ჩაანაცვლებს დამისათი, თუ თქვენი შემოდგენლობა დარჩება იგივე. მე მინდა თქვენი პასუხი, კონკრეტული. თქვენი შემოდგენლობა დარჩება იგივე. დამუსა? შენ უკვე მეორედ დაკარგე კუნძულის დარჩენის შანსი. შენ ვიდეო ამუცა თქვენკი უკვე მეორედ დაკარგეთ ცეცხლის გუგულის შანსი. თუ ასე გააგრძელეთ, ცეცხლი თქვენ შეიძლება კიდევ დიდ გავლობაში ვერ მოიპოვოთ. არა და ცეცხლი ძალიან მაგრა გჭირდებათ. Forcent ბორკილები. Freedom! რადგან შენ ჭირთეს აღარ გავიგებ მარია ნელა იარი მითხარი მითხარი ჩავა იქ რამდენი ხორა ისა ნინო მასქენი ზემოდან კიდე გადაახვევ მოდი ხო გჭირდება კალორიები რა ხახო ეხლა შეჯიბრი მაქვს და ჭამს ესე გააჭრას მოდი შევჭამოთ და მე გავაგზავნოთ ოპტიმისტური შემართები დუხით ბრძოლის უნარიო ჟინით თქო მე პირად დარწმუნებული ვარ რომ ეხ მოვიგებთ უკვე რა იმიტომ რომ ამ ერთმა ღამემ ბორკილებში ბევრი რაღაც გაგვაფიქრა ბრძოლის უნარიანები გავხდით პატარა მე როდი წავიდა მოგიდა წაგება უნიტეტის არქონას ნიშნავს და უკავშირდება ერთ-ერთი მონაწილის გაგნებას. მოთ მე დამასახელებენ რა ეს რა აირჩიე და როგორ აირჩიე და შენ რო დაგიჯერეთ ესე ჩვენ ახლა მდებარებთ პავილიონში, სადაც ხდება გადაღება ერთ-ერთი ქართული ახალგაზრდული ძალიან ასეთი კარგი სერიალის. ეს პავილიონი არის ჩემს მიერ შექმნილი დეკორაცია
სადაც მე მუშაობ დღესდღეობით. ძალიან მომენატრება, როცა ვიქნები კუნძულზე. ფერები იცვლება რაღაც ხშირინით. ანუ ეს white balance-ის პონტია თუ რაღაცა? იცუთი? რა შორტო? აუგასწორო რა რაღაც. ჭიქები არ უნდა აქ? იქ მხდება ზუსტად 1500 სახეობის მწერი და 150 სახეობის ქვეწარმავალი. არანაირი პირობა არ არის, ყველაფერი ჩვენ თვითონ უნდა მოვიპოვოთ, ვიღაცის გემი დავძიროთ და წყალი გამოვართვათ. და გასწორი არავინ არ უნდა დაგვასწროს და არ უნდა შეგუჭამოს აქეთ. ვახო არის სოფლიოში ყველაზე ხიარული ადამიანი, რომლის გვერდას არასოდეს არ მოიწყენ. გამოხატე შენი აზრი ჩემს წარსულთან დაკავშირებით. რა აზრის ახარ? მოვიგებ მე? ეს ჩემი აზრით პირველ დღესვე შენ მე ვარ ხოლმე ხანდახან საშიში. ძალიან. ახაც ავანტურა და ინტრიგა საჭიროა რა. ასე ვიღებთ ვეფხს. მალაიზიურს ოღონდ იქ არ შეგეშავთ ინდურში და რა. მალაიზიური ვეფხვი. ასე იჭერთ კეჩუში. აუ, ეს გამოწოვე ეგრევე. ტრუპია ეგრევე. მე გავხდები უკანასკნელი. გამარჯობა. სათხართ თამაშისთვის. ნახოთ როგორ გაგაერთიანათ პირველმა ღამე უკაცრიელ კუნძულზე და გახსოვდეთ ერთი რამე. ძალა ერთობაშია. სწორედ ეს არის დღევანდელი იმუნიტეტის თამაშის დევიზი. რა არის იმუნიტეტის თამაში? იმისთვის რომ გუნდი გადარჩეს, მას უნდა ჰქონდეს იმუნიტეტი. იმუნიტეტს კი მხოლოდ გამარჯვებული ტომი იღებს. და შესაბამისად, მას არ ექნება აუცილებლობა, რომ რომელიმე თანატომელს დაატოვებინოს უკაცრიელი კუნძული. ახლა მოკლედ რაც შეიძლება გასაგებად აგიხსნით დღევანდელი იმუნიტეტის თამაშის წესებს. ხართ ორი გუნდი, ირჩევთ ლიდერებს. თქვენს უკან არის ორი კონსტრუქცია. ლიდერები გადიან, დგებიან, დროშებიან ნაგებობაზე. იწყებენ წინსვლას თავარი ნაგებობისკენ. ყველაფერ ამაში მას ეხმარებიან თავისი თანატომელები. როდესაც ლიდერი ჩამოვარდება ქვევით, ამ ჩავარდება ზღვაში, ის თავიდან ადის დროშიან ნაგებობაზე და თავიდან იწყებს წინსვლას. დაბრკოლების გადალახვაში თქვენ ეხმარებით თქვენს ლიდერს. როდესაც ლიდერი აღმოჩნდება მთავარ ნაგებობაზე, ყველა თანატომელი შეეცდებით ახვიდეთ ამავე ნაგებობაზე და დაფიქსირდეს თქვენ ლიდერთან ერთად. გასაგებია? სამხრეთის გუნდი, მზად ხართ? ჩრდილოეთის გუნდი, მზად ხართ? წავიდა! მოგიდა
სამხრეთის ტომს ულოცავ გამარჯვებას. თქვენ გაქვთ იმუნიტეტი. თქვენ მოახერხეთ შეგნარჩუნებიათ ტომის თლიანობა. ჩრდილოეთის ტომი. თქვენ დამარცხეთ. შევხვდებით ერთმანეთს ტომის საბჭოზე, სადაც ერთ-ერთი თქვენგანი კუნძულიდან წავიდა. სადაც ყველა თავთავის ადგილზე. მარია. ყველა სარავის აქვს სიამოვნოს ეს. ეს ვიტირელ ამის წერა რა გქონდა, მაგრამ არ ვიტირებ. ну თამაშის მე ვიყავი ძალიან მოწყენილი, იმიტომ რომ რატომღაც დარწმუნებული ვარ, რომ დღეს მე გამიშვებდი სახში და ძალიან არ მინდა სახში წავსვი. მე პირადად ძალიან დამწყდა გული, მით უმეტეს როდესაც ეს წაგება, უკავშირდება იმუნიტეტის არ ქონას ნიშნავს და უკავშირდება ერთ-ერთი მონაწილის გაგდებას. ეს არის ძალიან რთული. აუ ეს იყო ყველაზე დიდი პირველი ჩვენი გამარჯვება და აუ არ გვაქვს პროსტა სიტყვები რა, ძალიან მაგარია. ძალიან ემოციებში ვარ. ყველა ჯიჟები ვიტყვი რომ განსაკუთრებით ეს ადამიანი იმხელს ღრიალებდა. ეს რომ გავიმარჯვეთ. ეს იყო სტიმული, უფრო რომ მოვდიოდით, აი ბრუნდებოდით რა გამარჯვების მერე, უფრო მეტი ენერგია ჩასახლდა ჩემში და უფრო მეტი სურვილი და მეტი გაკეთების და უფრო მეტი და აი გუნდიდან წმენა გვაქვს და მაგარი. რატომაც მოვიგეთ, ხო? იგივე აი პრინციპით მოვიგეთ, ეს ადამიანი არ არის გათამაშობთ და ერთად ვარ და შეკრულები ვარ და ერთი გუნდი ვარ რა. ეს არის თავი. ჯერ რაღაც იყვნენ ის ავირჩიოთ, ეს ავირჩიოთ და ბოლოს აი დათომ ბუჩქიოს, ეგ დარწმუნებული ვარ, რატომღაც აი ჯეროდა რა, ჯერა ამის და მე გული გდგდგდგდგდ. დიდი დამსახურება ამას ეჭირა იმენ თავარი ღერძია და გედა სულ ყველა. ღერძია, ვაფშე ყველა. თავარი დამსახურება მართლა ამ ადამიანს. მაგრამ ამ ადამიანის თავარი საყრდენი ბურჯია რა. ძალიან ნერვიულობთ, იმიტომ რომ მეთქი რო წავაგოთ, ალბათ მე დამასახელებენ, რომ აი ეს რა აირჩიე და როგორ აირჩიე და შენ რო დაგიჯერეთ, ესე მოხდა, ვიფიქრე სხვათა შორის. მაგრამ ღმერთის მადლით და ჩვენ როგორც მოვახერხეთ, ანუ სწორად გამოვიცანი და ალბათ იმიტომაც თქვენ ჩემზე რომ დათოს დამსახურება იყო რომ ესე მოხდა. პირველი გამარჯვების შემდეგ იყო ამაღლებული განწყობა, დიდი ენთუზიაზმი და აი ხე რაღაც ამ გამარჯვების შემდეგ რაღაც მნიშვნელოვანი დეტალება შეიძლება ითქვას, მაგრამ მე იმდენად გამაგიზიანეს, რომ რაღაც მე დავეშუცე. შეჯიბრის წესები ცოტა უსიამოვნო იყო, იმიტომ რომ რაღაცები დავინახე, რაც მანამდე არ მქონდა შემჩნეული და ყურადღება არ მქონდა გამახვილებული და მივხვდი, რომ მომავალში აი თქვათ ზოგადად ერთ პიროვნებას უნდა უფრთხილდე, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება მოსალოდნელი იყოს მისგან საფრთხე. რაც შეეხება თამაშს ახლა ძალიან აი მართლა გულდასაც ყვეტე რომ წავაგე. და თუ გვინდა რომ ვეძებოთ ახლა ამის მიზეზები, რატო წავაგეთ? უნდა ვეძებოთ ყველამ ჩვენ თავში. და საერთო აზრი უნდა ვთქვათ, ის რაც ვთქვი მე ჩემი აზრით, რომ ყოველ დღე რაღაცა ბრო უნდა დაუთმოთ ვარჯიშს რა. აი დაახლოებით ვიცი მე მაგალითად, რომ ჩემი აზრით და იქნება ყვინთვა. რაშია ჩვენი პრობლემა და იქნება ესა და კიდე რო აზრი არ ხარ. არა მარტივ რაღაცაშია რა. მე ვიცი რაშია და ეხლა არ მინდა რომ ის გამოვჩდე რაღაც თეთრი ყვავი და სხვანაირად დაველაპარაკო და მაინც გვერდი გუნდის წევრი ვარ მეც მათი და ავიცი. და კიდე ერთი რამე მომეჩვენა რომ თითქოს იმათ გუნდს, სამხრეთის გუნდს თითქოს რაღაც წინასწარ იციანო თუ არ ვიცი რა მოკლედ რა რაღაც აი ესეთი რაღაც
აი გავიგე რაღაც ჩორინას და ბუჩქ შორის იყო რა ლაპარაკი და შენო ვერ გაგაჩერეო დღეს იმაზეო და ისო გავაჩერეო. ის ავარჯიშებთ რა. ანუ ავარჯიშებს მაგის მამა. კი, მაშინ გამოდის რომ იმან იცის თითქმის მეახლოებით ყველა თამაში როგორ თქოს იქნება. ის ყოფილა რომ ის ყველა თამაში სიაბანდობა, არავინ, არაფერი არ იცის წინასწარ. იმან არ იცის, მაგრამ ის ალბათ აი ანახია ყველა რუსული და ის ავარაუდო. აგების მიზეზი იყო ის რომ გუნდში არ არის ერთსულოვნება რა. ეს არის და ეს. დუხით როგორ ახარ, აი მე სხვანაირად, სხვა დიჟი უნდა იყო რა. სხვანაირად ავანტურისტი, პროვოკატორი, რაღაც აი სხვა თამაში ჭირდება მას და ამ ჩემს გუნდს ეს არ აქვს რა. ჩემი გუნდი უდგება ამ თამაშს როგორც მეცნიერული რაღაც შოუ, რომელიც უნდა აი აღმოაჩინო რაღაც დისკავერი, რაღაცა გააკეთო, ახტე და რაღაც აი ნუ ძალიან პრაგმატული ხაზით რა. რაც არ უნდა ტაქტიკა ერჩიო სიტყვაზე რა. თუ არ ივარჯიშე ვერ ჩაყვინთავ, ხო? ან ვერ გაცურავ. შემდეგი ტურნირი უნდა გავიმარჯვოთ აუცილებლად, იმიტომ რომ უკვე თავმოყარეობაზეც მოქმედებს სერიოზულად, ფსიქიკაზეც მოქმედებს და არ არის რა კარგი მოკლედ რა. როგორც ამბობდა ლავრენტი პავლოვიჩ-ბერია, პაპიტკანი პუტკა. აი ესე გვერდად დავჭერ. და დაიჭერე მაშინ მაკეთაში. აქ მაგარი დაჭერა მინდა და აქედან მოდმერქინს. აიზე. Das wäre das. Oder das ist gut. Fantastisch. ვერ მოიპოვებ ცეცხლს რა. აი, ხმელი ხე არ არის პიცარი, არ არის რაღაც კვესი თუ რაღაცა ცადეს დღეს. ვაგერ დანთება, მაგრამ ну ნესტიანია რა, დამპალი ხე არის ყველგან. არ არის მშრალი ხე და ვერ ანთებენ და მე ვიცოდი თავიდანვე. და რომ დავინახე ეს მონაწილეებს მოდიოდა ცეცხლს, ვიცოდი რომ ამაზე მეტი შანსი აღარ იქნებოდა ცეცხლის, всё. Давай, давай. Высобет, давай, сюда. ყველაზე ნაკლებად მადარდებს ცეცხლი ხა ამ წუთას. ყველაზე უფრო მეტად მე ვფიქრობ დღევანდელი ჩვენი გუნდის წევრზე, რომელმაც უნდა დატოვოს ჩვენი გუნდი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის პირველი ტომის შეხვედრა, ჩვენი ჩრდილოეთ ტომის და ჩვენ უნდა დავასახელოთ მინუს კანდიდატი. ლოგიკურია ალბათ თუ დავასახელებთ სუსტ რგოლს, რამე თუ ჩვენ უნდა მოვიგოთ შემდგომი შეჯიბრებები, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ტომი კიდე უფრო არ შემცირდეს. მე არ ვიტყვი რომ ჩვენ სუსტი გუნდი ვართ, ან კონკურენტ გუნდზე უფრო სუსტი გუნდი ვართ. არ არის გამოკვეთილი ლიდერი ჩვენ გუნდში, როგორც არის დაუშვათ მოწინააღმდეგე გუნდში. მე რატომღაც მგონია რომ დღეს სამ თამაშს დავტოვებ მე და მე ძალიან არ მინდა. კვირაში ერთხელ მე აქ ამ ადგილას იმუნიტეტის თამაში დამარცხებული ტომის წევრებს შევხვდები. ბევრი კონკურსანტისთვის ეს ადგილი არა მარტო ამ თვითმფრინავის კატასტროფის, არამედ თავისი პირადი კატასტროფის ადგილიც იქნება. სწორედ ამიტომ ტომის საბჭოს დღეს მე არც ერთ მონაწილეს აურჩევ აქ ჩემთან შეხვედრას. ხმათა უმრავლესობით არჩეული ერთი მონაწილე სამუდამოდ დატოვებს თამაშს. გამარჯობა. გამარჯობა. დღეს ტომთა საბჭოზე აქ პირველებს თქვენ ჩრდილოეთის ტომს მოგვიწიათ მოსვლა. მაგრამ ამ შემთხვევაში პირველობა არაფერ კარგს არ ნიშნავს. პირველივე დღეს თქვენ ვერ შეძლებთ მოგეპოვებიათ ცეცხლი. ამის შემდეგ თქვენ უარი თქვით მეორე შანსზე.
რომ გქონოდათ ცეცხლი. თქვენ წააგეთ პირველივე იმუნიტეტის თამაში. რამდენიმე წუთში თქვენ ერთ-ერთ თქვენს თანატომელს დაატოვებიებთ კუნძულს. სანამ კენჭისხრა დაიწყება, მე მინდა რამდენიმე შეკითხვა დაგისვათ. ეკა, რატომ მოხდა ისე რომ 2 დღეა თქვენ აგებთ? არ ვიცი, ეს ალბათ შემთხვევაზე უფრო არის დამოკიდებული. მე არ ვიტყვი, რომ ჩვენ სუსტი გუნდი ვართ, ან კონკურენტ გუნდზე უფრო სუსტი გუნდი ვართ. ამას ნამდვილად არ ვიტყვი. მაგრამ ეს თამაშია და შეჯიბრია და შეჯიბრში და თამაში ყოველთვის ყველაფერი ხდება. ანუ არავინ არ არის დაზღვეული წაგებისგან არასოდეს. ეკა, მაგრამ ზედიზედ ორჯერ თქვენ წააგეთ და ძალიან დიდი განსხვავებით. მე არ ვთვლი, რომ ძალიან დიდი განსხვავებით წავაგეთ. ეგ შეიძლება თქვენ თვლით. ვახო. შენი აზრით ხო არ არის იმის ბრალი, რომ თქვენ გუნდში ძალიან ბევრი სუსტი მონაწილეა? ძალიან ბევრი სუსტი მონაწილე შეიძლება არ არის, მაგრამ მე ვიტყოდ, რომ ჩვენ გუნდში არის ძალიან ბევრი განსხვავებული და ინდივიდუალური ადამიანი და ამის გამო ხდება, რომ არ არის რაღაც უფრო მეტი ერთსულოვნება და უფრო მეტი team spirit-ი, რომელიც ალბათ გააჩნია ჩვენს მოწინააღმდეგე გუნდს. არ არის გამოკვეთილი ლიდერი ჩვენ გუნდში, როგორც არის დაუშვათ მოწინააღმდეგე გუნდში. აი, იმიტომაც ყველა თulis, რომ ის არის ინდივიდუალური მაგარი ტიპი და უნდა აკეთოს გუნდმა ის, როგორც დაუშვათ ეს თulis ის. და ამ ყველაში შენ შედი ხარ? მე შევდივარ. მარიასთან მაქვს შენთვის შეკითხვა. დღეს დილით რო გნახე, საკმაოდ დეპრესიული მომეჩენე, იმუნიტეტის თამაშის წაგების შემდეგაც მე ვნახე, რომ შენ ტიროდი. როგორც აქ უკვე იყო აღნიშნული, მე ჩამთვალეს როგორც ყველაზე სუსტ წევრად და მე რატომღაც მგონია, რომ დღეს ამ თამაშს დავტოვებ მე და მე ძალიან არ მინდა. ყველა მithქვამს, როგორც ყველაზე სუსტ წევრად, მიუხედავად იმისა, რომ როცა იყო ცურვა, მე მივცურე თუ რა ვცდებ მე-4, გოგოებში მე მივცურე პირველი. და მე მგონია ეს საკმაოდ ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მანძილი იყო გასაცური. ხომ ამერე ყველაფერი წააგე. რატო ყველაფერი? მე წავიქეცი, იმიტომ რომ ამებნა ფეხი, იქ ვერ ვიტყვი რომ მარტო ჩემი ბრალი იყო. მარი და აი რატო გთვლიან სუსტად ეგეც მითხარი? მე როცა რამე არ მომწონს, როცა იგივე ფეხი მტკივა, იგივე რაღაცა რა ვიცი, არ მსიამოს, მე იმას ვამბობ პირდაპირ. ვერ ვიტყვი ხა არ ვარ ყველაზე სუსტი, რაღაც მომენტებში მართლა ყველაზე სუსტი ვარ. მაგრამ ყველა მომენტში არა. ხო, მე ლაპარაკი მქონდა მხოლოდ ბორკილებზე, იმიტომ რომ იმუნიტეტის თამაშში ბორკილებზე კი იყავი ერთ-ერთი საუკეთესო შენ გუნდში. ეკა, დღეს იმუნიტეტის თამაშში შენ იყავი ლიდერი. და რო გიყურებდით, რამდენჯერ ჩამოვარდი, გამახსენე? 3-ჯერ. 3-ჯერ. ანუ რაღაც დონეზე გონია რომ ეს იყო შენი ბრალი, ის რო წააგეთ, თქვა. კი, რა თქმა უნდა, რაღაც დონეზე მგონია რომ ეს იყო ჩემი ბრალი. მარტო ჩემიც შეიძლება არ იყოს რა. ეხლა თავის გამართლების მიზნით რა თქმა უნდა არ ვამბობ ამაგას, მაგრამ რაღაცები გუნდმაც შიგნიდან ვიცით. შეიძლება ძალთა გადანაწილება ვერ მოხდა, ის ორი ადამიანი იმ ბოძს ვერ იჭერდა, იმიტომ რომ სულ ის ბოძი ქანაობდა და რამდენჯერმე დავუძახე. ეს ორი ადამიანი ვიყო, მარია ხო არ ითქარი? არა, მარია აბსოლუტურად არ იყო იქ. ეს ორი ადამიანი იყვნენ თამუნა და მამუკა. ანუ ძალთა თანასწორი გადანაწილება ვერ მოხდა, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცოდით. თქვენ აქ იმის გამო არ ხართ, რომ მარია პირველ დღეს თქვა დავარდა ბორკილზე. არა, რა თქმა უნდა, არაფერი იმის გამო ხართ, რომ დღეს შენ იმუნიტეტის თამაშზე სამჯერ ჩამოვარდი. კი, ნამდვილად. მარია ვთვლი მეც რომ სუსტია, მაგრამ არა, იმიტომ რომ მარია იმ დღეს წაიქცა. რეებშია სუსტი. კონკრეტულად. ვიტყვი და ანუ არ თვითონ არ იწყება, ყველამ ვიცით რომ აი თქვათ ელემენტარი ყველას გვტკიოდა რა, აი მეც გაჭრილი მაქვს ფეხი, ბიჭებსაც გაჭრილი აქვს, ნინოსაც, თამუნასაც, მაგრამ აი ეს უფრო ნაზი გოგოა შინაგანად, თქვათ უფრო რაღაცა ნაზი პიროვნება, უფრო რაღაცა და უფრო ნაკლებად შეუძლია ტკივილის ატანა. ყველა ადამიანს შენ პირადად რაში შეგიშალა მარიას სინაზემ ხელი? მე პირადად ხელი შემიშალა თქო არ მithქვამს არც ერთხელ. ანუ მაგას ვერ მეტყვით რომ შენ ხელი შეგიშალა მარია თქო. მე ვამბობ მარია რატოა სუსტი, იმიტომ რომ წყალში ბორკილებით გადაბმულები როცა ვცდილობდით საკვების მოპოვებას, რაღაცა თევზმა სწრაფად რაღაცა გაიცურა წყალში და მარიამ დაინახა, შეეშინა, დაიწყო ტირილი. კუნძულზე მეც პირველად ცხოვრობ.
ლაშქრობაშიც არასოდეს არ ყოფილ ვარ და არასოდეს ესეთ რაღაც გარეთ არ გამითევია ღამე ასე ვთქვა და ბორკილი მით უმეტეს, მაგრამ ნუ უფრო არ ვარ ესეთი ნაზი თქვათ და არც ერთი ჩვენგანი როგორც მარია როგორც ჩანს. მოდი მარია ისო შენ კითხავ, ხო არ იგძენი თავი აი ახლა ამ ლაპარაკის დროს რაღაც აი განტევების ვაცად. მე მეშინია, მართლა მეშინია, წინასწარ გავაფრთხილე ყველას რომ მეშინია. ეხა რაც მოვისმინე, არაფერი ისეთი არ იყო, რაც მე არ ვიცოდი. ეს ყველაფერი, ნუ შეიძლება იყო ნათქვამი, შეიძლება რაღაც არ იყო ნათქვამი, მაგრამ თუ რაც იყო ნათქვამი და რაც არ იყო ნათქვამი, ადამიანები ვარ და ვცნობთ მაგას. გვერდში არც ერთი თანატომელი არ დაგიდგა? თუნდაც იმისთვის, რომ არ თანაგიგრძნო? არა, ნუ თანამიგრძნო რა, ეხა ყველამ დამიდგა გვერდზე და იგივე როცა ტირილი დავიწყე, ხო, წაგების დროს ყველა ცდილობდა რომ დავეწყნარებინე და აი რა მოხდა და რაღაცა, მაგრამ თოქს ხარ ჯაჭვს ახლა გადამული, როცა შენს წინ ყველა მიდის ჩქარა და შენს უკან ორი ადამიანი მიდის ნელა. გეტკინება ფეხი, მით უმეტეს რომ ეს ფეხი მე მქონდა ამოვრუნებული. და ნუ იქ ნახეთ რაც იყო, რომ წავიქეცი. ეს ყველა მიცოდა. გიორგი, მე დაუბრუნდები ისევ პირველი დღის ისე თქვა თავარ თემას, რაც იყო ბორკილები. მე მახსოვს შენ იყავი შენ ტომში, მაშინ ლიდერი, ანუ ფლაგმანი, შენ მოყვებოდა მთელი ტომი უკან, ბორკილებით ჩაბმული. აი რა მოხდა მაინც? უბრალოდ მარია წაიქცა, მაგრამ რატომ წაიქცა მარია, ისი ბრალი იყო ეს, რა მიზეზების გამო, ეს მე არ ვიცი, უბრალოდ იმიტომ რომ მე ვერ ვხედავდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ვიდექი თავში. მე ვერ დავინახე რის მიზეზით წაიქცა მარია. მარია, ისევ შენთან გადმოდივარ, იმიტომ რომ ყველა შენ გასახელებს მაინც პირველი დღის ჩამშლელად, გამარჯვების ხელის შემშლელად. მე მაინტერესებს მაინც როგორ გონია, გაგწირავს დღეს შენი ტომი. მე მგონი მე უკვე ამ პასუხს მე მგონი მე უკვე ამ კითხვაზე უპასუხე. ნახოთ, რას იზავს დღეს ჩრდილოეთის ტომი და პირველი არის გიორგი. ეს პიროვნება უბრალოდ ფსიქოლოგიურად ძალიან გატყდა. პიროვნება უბრალოდ არ არის მზად ესეთ ველურ გარემოში იყოს. თამარ ეს არის მარია, რომელსაც ძალიან საყვარელი ბავშვი და ძალიან საყვარელი გოგო. მე ძალიან ნაზია და არ არის მზად იმისთვის, რომ ესეთ რთულ შეჯიბრებებში თავი გაართვას. ეს არის ეკა. მარია, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ მარია ყველაზე სუსტია ჩვენს გუნდში და ის არ არის მზად გუნდზე ცხოვრებისათვის. ამჯერად ეს ეს მოგდები მისი არჩენა გუნდში გუნდისთვის საზიანოებია.
სულ ცოტა ხანში თქვენი რაოდენობა ერთით შემცირდება. ნახოთ, ვინ გაწირა ტომმა. მარიას ერთი ხმა ეკას. მარია. მარია, შენ ჩირაღდანი. მოდი აქ. მარია, როგორც ხედავ, შენმა ტომმა გაგწირა. შენი ცეცხლი პალაო ბესერზე სამუდამოდ ჩაქრა. შენ შეგიძლია ბოლო სიტყვით მიმართავ შენს ტომს. დიდი მადლობა რომ ვიყავით ერთად. როგორც უკვე ვთქვი, ეს საკმაოდ მოსალოდნელი იყო, ვიცოდი რომ ესეც იქნებოდა. წინასწარ რა თქვა, ეს ნამდვილად არ დამამწყდება ცხოვრებაში და შევდებით. Thank you.